გაგეტრები გაისწორე. ავიდა და დაასდა მიდი ბოლომდე. დავაი, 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 ძიჩებო, დავაი. ავიდა. ეგრე მი. ხანდრო, აგრე ყურად ვიწრო. აია, გაებიჭები, დავაი, დავაი, დავაი. მარტო. ხანდრო, ყურად ვიწრო. სანდო, შუ ამოიწიე. აიბიჭები მალაზე. აგიო, კატო, კატო. კატოდე. კატოდე. შიგნით ბიჭო. ეტრო გერაცვალ. ა ბიჭო. 1. ადინაგა. აუ და ბიჭო. დაგო, აჭარო. დიადი არაფერი. სანდრო დაუვიდა სანდრო. აიბიჭი მალაზე. დავაი ჯერტი დავიდა ბიჭო. ათული კარგია. ბოლომდე, ბოლომდე, ბოლომდე გიყაი. ბოლჯა. გურა. გაუშიკინა. აი ბიჭები, დავიდა, პირველი ბიჭი. იბზოლა. დავაი მეტრო. დააჯახე. ბიჭო. ბიჭო, რა ჩის რა. ეს მოდი არა. ორი წავიდო. ბიჭო, საღო, საღო, დავა. გაია, გაი, გაია. ასული გაგძელე. ეგრე, ეგრე გაეხსნა. იმუშავე. პირველი. თავი. ბიჭო, ბიჭო. დაწყი ბიჭო. მიდი, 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 მიდი. ადვე, აქვეე. ეგა, ეგა თამაშები ბიჭო. რანომერი რასაკეთებსო? მიტრიალ დიათული. პირველი. გაუახლა. გაუში, გამოდი. იმოძრავა. გავიდა ავტო. შედი, შედი. გააგდო. დაიბიჭი მალადე. არა. მიტრიალ ხაი. აი ეგრე ფეხებში დააჭექი. სანდრო სადგახარ შენ მაგი. ალადე. ოჩა გიგა. ბოლომდე. მიდი, მიდი, კარგია ვიქები, კარგია, საღო, საღო. საღო გიგა. სანდრო შეყარე. გიგა. ამო შეხატა. ერთი, ამოდი. დავიდა, ვინ არის? ათი, ათი ზევი. ათული აიწიე. ყურადღებით იგი არ აიღებს. გაეხსნა. დავიდა, დაუდა კიდე. საღო გიგა. ათული. აგია. მესო იმ. აგია. მესო არ მოძრო. გიორგი ელოდე ბუ, ელოდე. გაი, გაი. აი. ალობდი. არაუშავ. აი, გაი. უკავდა. თავისა დილზე ყველა. სანდრო უკნიდა. ბატონო ხე. დააჯდა, დააჯდა. მოდი, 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 მოდი. აუდა. ადი, ადი ესო. ესო ადი. აგია ალადე დავიდა ასი ერთი ასი ასი ბიჭო ჯარიმა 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 ბიჭო რა მიეკუო ბიჭი კარებში დაარტყე ბიჭო აია ალადე პირველს უყურეთ პირველი პირველი ბიჭო ხოდა ხოდა ბიჭო მივიდა. სანდრო შენახო. დაშა ყურადღებით. აი, დაახლოს გამოგვი. აი, ატული. მივიდა. ნუ ყურე. აი, ოთი ხარ. დავიდა, დავიდა. დაიბიჭი ხარ ატული, კაი. ეგრე, ეგრე. აწყდები დურერულ. მიდი, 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 ახლო, ახლო ეცა. ალადე, დავიდა. დავიდა. აი ბიჭო ეს აი ბიჭო რა ბიჭო შედი რა აი წაგარჩეს ეგ მეორე ეგ მეორე აი ეგ მეორე ბესო კარგია ბესო აი ზურე ამა
აგია წავიდა ასები ერე წავიდა გამოდი ბიჭო გამოდი სანდრო აქეთ ყურადღები სანდრო აი მიჭი ხარათული კაი აგია წავიდა გაიხსენი გაიხსენი ბოლომდე წავიდა ბოლომდე იდი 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 ეგრე ნუაღებიე იდი დასო ბიჭო ირბი ბიჭო ესო სტრაფად ირბინე ბიჭო ავი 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 ბიჭო მოიგერიე გამოდი გასაკეთე ბიჭო ზარდა დავიდა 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 სტრაფი! ოჩა, დადი. გაიხსნა სტრაფად. აკე! აიცესები! პირველი ამავინარი! აიცესები! პირველი! დავიდა! აუშტი გიო! გიო, შენახა. აი, გადა იუშტიო! ავთო გადა. აი, ბიჭი მალადე! ოჩა, დავიდა! დავიდა! კარგი ათული, კარგია. პირველი! ბრავ! ბრატა! ელემ! გურტი არ გაგიწვე! ალია! აიდია! იუსუფ! დავიდა! დაი ბიჭი! ბოლომდე ბესო! ბესო დავიდა ბესო! ურელი! დიდი, ადი, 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 ადი! ელიო! ათული კაი ბიჭი ხარ, ათული. შუაში ათული. ჩო! დავიდა! შია, შია! მოდი, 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 მოდი! ორა! შეხტა, შეხტა! ადია, იარე, იარე! აი ბიჭი! ათული! ადია! ადია! ესო ირბინე რა, ვაფშე არ დაგი. ესო იმ გრავე. მეტი ზილკით მეტი. მოტრიალდი. ესო დაიწიები, დაიწიები. ათული მოიწოვე. ადისებო. ადისებო, პირველი, პირველი. დავიდა. გაიხსენი. მეკარეზე. გაუდეკით მეკარე. ბიჭო! ვინარი აბა? ნუაღებიე! აი ხარ გიგა, კაი მალადე. ათული მოთხოვე. მეუშვი. გაია! ბიჭო! გაია, კაი მიდი. მიდი ათული, მიდი. ბიჭო! კაი ბიჭია! დიდი, დიდი! მივიდა! მივიდა! გიორგი, შარდი ბიჭო, მაგ ასალადები! სანდრო, სანდრო! პირველი ვადვინარი! ოჩა, სანდრო! კაი ბიჭი! ბოლომდე! ოჩა, ბარათი! ბიჭო, სანდი და მიეხმარე! ბიჭო! ოჩა, ოჩა. სადღა მიდიხარ, გაჩერდი. გამოდი. მიდი, წავიდა, წავიდა. გამოდი. აი ბიჭები. გაგდო. აი ბიჭი. ბოლომდე. ბიჭო, რა გეხარ, იმაძრავე. მიტრი ალდი ათული. პირველი. ბიჭო, ერთადია, რატომ გახარ, გიორგი? არა, აი. კარგია, ძველია. მიდი, არ მოძუნდეთ, ბიჭო. დავიდა. დავიდა, წავიდა. ამოდირო, ჩაერთო, ბიჭო. ადი. დიო, შეიძლება ხარ, დიო. დაუგდე. ოჩა, ოჩა, კარგია. აი, ათული. მივიდა ათული. ვერძე. მიდი, სანდო, მიდი. აი, ბიჭი, გაშალა.
გაისმენი ბიო გაესრა ათული გაესენი უკან ნიდან ამოდი ამოდი არა უშავა ამოდი ამოდი ათული წავი დიდი თავი ეგრე ჯიგარი ხარ მიდი ათულია არ გაჯობოს ბიჭო მიდი უჩერდები მიდი ამოაწინე მიდი ბიჭო მიდი ეგუნა ჩაჭრა მიდი მიდი დააჯექი მაგას ეგ არის დავიდა იდი იდი ჩაედე საღო რა თუ გენა გიორგი რა ჩერი მარი ყო ბიჭო ზუდია მოხოვე შუაში ბიჭო იმედი წავიდა წავიდა ათული გიორგი
გასო და ჯეკი დავაი ბიტი გასო ბიტი პირველი ბიტი მოდი გიო მოდი მოდი ყურა მოლოდები შენ ოჩა ოჩა ვიდა დული ვიდა ვიდა ჯუასი ვიარი აია Sago! Ni qura! Adia! Armo Adriano! Sandro, sta bicho! Tu già senti! A tattica si accava. Bicho! Bicho! Adia! Dai, bicho, dai, bicho! Araucha, araucha, araucha! Colombe! Pinelli! Чиданалы. Ари чкаро. Бесо давай, бесо давай. Лука ибзоле. Ибзоле биди. Иди. Бесо. Я мочим сорма. Бичо. Камот. Лука. Мивида, мивида, мивида. Сантро укнида. Сантро укнида. Шефта, шефта, аквина. Иди. Давай, давай. Убуд. Убуд. Айя! Лука! Ала гара, би. Угура! Айзия ду. Бига. Угуре, угуре. Уа тамаше, бичо. Лимбасон. Ица гади, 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 гади. Завида Лука, завида. Vinari, vinari, vinari. Esta mejo. Hajde tio, cura te tio. Io che na chale, cura te di ucure bicho, rokor unda mogatku. Amgo. Gati eto da gamoiso. Gati. Ocha, avida, avida. Ala da ucere, dai ise vidite. Agas. Tanto. Gamoshale. Robinze. Dajta bicho. Ну, вожраобазе, ну гичев. Чао! Ай, салюта, ай. Что ты аккуратнеби? Игорио! Игорио! Сами как бежо? Арди! Арди! Ничего!
ერთი და აქ. ეგ არის. ბოლომდე. ამოდი ბესო, ამოდი ცოტა, ამოდი ბესო. ოჩა. ბესო, ადი, ადი ბესო. ოჩა. ოჩა. მივად. ადი. აი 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 თამაშო აი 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 ესო მოეხმარე. ეგრე кай ხარშოთა გენაბო. არ დაგი, დაგი. ესო ნუ შედი ხარ. აი სარ განდექსე, აი ბესო. მივიდა! გენია! მივიდა! საღო! ატული! ატული! ატული მოძღავე. ჩაგდო! აია. მოვიდა! მოვიდა! ოჩა, ოჩა გმესო, ოჩა. ატული მოწოვე, ატული. კარგი, ესო, კარგი, არა უჩა. მოდი ატული. ოიშე. ერთი. კარგი, ესო, რაგი და კარგი, რაგი. ოკი, მოეღო. მიეცი, შეთანულა. ამოიშე. რაშა, რა არის? და იდან იუსუფასთან. ატული, მოვიდა. მოდი, მოდი, მოდი. ეხლა. ახლა კუთხეს შევარდ. პირველი! ოჩა! ოჩა მეტრო! აია! აი ხლა უკურე, დავაი. მელა, მელა. მოდი ბესო, მოდი ბესო. ბესო ამოდი ბესო. აგია, ბოლომდე, ბოლომდე. დიდი! დავიდა პირველი. დავიდა პირველი. დავიდა. აი! ბოლომდე ატული, ბოლომდე. აი! ბესო, აი, აი ბიჭი ხარატული. აი, დაი. მოიწო. როზე წაი. ამოდი ზევით, ამოდი, ამოდი, ამოდი გაგეპარა, ბესო, ამოდი ზევით. იძუნძულე, იძუნძულე და ხელები გისურვია. აკეთებული, ბესო უკურე. ჩო! ბიჭო, მათ მოიშორე. ბესო, 7. მეკარე! უთი. აი, ოჩა, ოჩა სანდრო. ამოდი, ამოდი. მიდი იუსუფ. იუსუფ შენია. დავიდა! დავიდა ატული! მიდი! მიდი! ბესო ბოლომდე ბესო! ოჩა! ოჩა! მიურტი! ბოლომდე, ბოლომდე ბესო! ბოლომდე ბესო! ერთი! აიტანე! ატული! მიდი! მიდი! დავაი წავიდა, წავიდა, მიდინა, იმინა ბარა, მიდი შედი. ბესო! მოვიდე. არ წავშიო. მეტრო სა. იკო! დავიდა, დავიდა. არიშანო, არიშანო. დავიდა ბოლომდე. იატული, აიცი. დავაი, მიდი, მიდი, იმწოლე. შეყვა გვერდზე, ეგრე. მიდა! მინარი გაგეთქვა! უკაცამოდი, უკაცამოდი ბესო, უკაცადი ბესო, უკან, უკან, უკან. არ გინდა, არა, ნუ მიდიხა. არ გინდა! აი, რა, რა, რა. მიდი, არა უშავ, არა უშავ, დავაი, დავაი, ცა. აი, დაშნე! ეგარე. დავაი, იუსუფ!
Ჯირგაბია! ჯირგაბია! ფასმე! ასი ადრე! ინდესო! ო, საღოლმიო! მივიდა! ისევჩი? მიდი, მიდი, მიდი! მიდი! მივიდა! არდი არდი ეკენაფა. აი ესაია, უყურე არა. იქნები და უკა. შუაში. არდა უკა უკა. მივიდა! არდია! არა ბოშო. ოჯარგიო. დავაი მასი დავაი. დავაუდა მასო. მივიდა! აი რე ბიჭო. ბესო, ხაი ბიჭი ხარ. დავაი, დავაი, ბესო, ბიჭი. ვორდე. ბოლო მიოგური. ამოდი, ამოდი, ბესო. გამოყევი, ბესო, გამოყევი, ბესო, გამოყევი. გამოყევი, ბესო. არის ჩარო, მიო, არის ჩარო. არის ჩარო. გამოვიდა ბესო. არის ჩარო! ხო, გიგა გაუსი, გიგა ეგრევე. ბესო, წამოდი, ბესო, წამოდი თუკე, ლუკა. ოჩო, გრიგო. მეტრო, ცოტა ამედით, მეტრო. ლუკა! სარბენი რო ნაკლები ხომ. აიდია. იყოს, გაუსვი, გაუ. ჩოლეულ კუთხე, შარიტა! ეგარი! ოი, ეგარი! მადვე, მადვე, მადვე! ამოყევი, ამოყევი ბოლომდე! ოჩა! იუსუფ შენია! დავაი მივიდა! დიდი გრიგო! აია! ოჩა! იუსუფ აკასიკე! აკადე! აია! დიდი! დიდი! აი დავაი! გიგა იმდოლე! აბუკა! იმდოლე, იმდოლე! ესო ნაკევი! გარდაამციო! ეგრეა! ოჩა! იმდოლე! ეგრე, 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 ბესო. აი დურუკე, ბიჭო. არდია, მელა არის ხარო. არგი ბიჭი ხარ ბესო, ოჩა, ოჩა. ბადასი. ადი, ადი ზევი. ბესო მოეხმარა უკვე, შიო წამო, ბესო, წამო, ბესო. ავტო, წამო, წამო, წამო. აზგვიე. წამო, ბესო, წამო. არდია. მოიძილა. იარე, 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 აი, გაიქცა ბესო. დავიდე, ი, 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 ჰატო. ოჩა, ხატუნ, ოჩა. აი, ხატუნ. ხატუნ. იდი. შენია შოთა. ორის როსვია. ოპა, გარიმა. კანი, კანი, ნინო მოდა. ბესო გამოშალე, ბესო გამოშალე, ბესო. ბესო აკეთ გამოიყო, აკეთ. ო, მასე. მასე, მასე, კაი ბიჭი. ალეთან, ალეთან. ო, ბიჭი, ბიჭი, შენია. ეგრევე, ეგრევე. აია. გამო! მოდე, მოდე. ჰა? ალე, ალე. ო, ალე. ამი, ამი. აჯა, და. ვალდე სანდრო, სანდრო. იმოძრავე! აია! წავიდა, წავიდა! მიდი გიგა, მიდი გიგა! ესი! ბესო, მოეხმარე ბესო! იჯო, ხო გადადიოდა, რა გინდა? პასი, პასი! ბესო შევიდა, ბესო შევიდა! ბესო! კარგია, კუთხურია! არის ქარო, არის ქარო! თავი! აიმე, აიმე, შოთა მოაუბრულე. ჩადოდა, ჩადოდა.
ამოდი ეს ადი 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 და ეს სენი მიდი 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 შუაში ოჩა რატო ოჩა ოჩა 52 29 99 არ არის ეს ნომერი ჩო ესო წამოდი ესო წამოდი არა ჩარა მოცო ესო წამო ესო ჩარა მაგრამ გიგა გაიტხო აგები გაგები ესო აი ესე ოჩა კაიმი დავიდა გიგა შუაში დავიდა არა ისა და შანსი ეჩო აიტი არა. დი, ესო. დიველი, ლუკა. ოჩახ ლუკა. აი, დაレ. აია. ადი, ადი. მიდი, ესო, მიდი, ესო, მიდი, ესო. მიდი. ეკარესტა. გაესენი. გაესენი. მოყევი, მოყევი. ლუკა, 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 ლუკა კაცი. ლუკა. არგია, ჟოთა. ჟოთა. ესო, გარგაუ. უკურე. შუაში არაუშავს, არაუშავს, არაუშავს. არ მოაწოდებინო ბიჭო. შუაში უყურე. აცა აწყავინო. აცა აწყავინო ბიჭო. არაცალო ბიჭო, არაცალო. ხილა გმა ჯარი მარდიდა. ჩემი ამოყევი ბეს ამო, ამო. არაუშავს, ბეს ეგარაფერ. უსო ვიბტორე. აი. ოლანდე! არაუშ! უიმე! კაიბიჯე! კაიბიჯე! არაუდი! სანდრო არაუშ! ნიკი, ლუკა, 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 ლუკა უნდა გაიჭირო, უნდა გაიჭირო! ლუკა დაყევი! ოლანდე, დაღო! ოლანდე, ოლანდე! დაღო! ადი, ეს დაღო! ადი! ეღარდა. აბა შენიცი! პირველი! ალია ჩემ არის ჩარო გიორგი არის ჩარო იგი ცოტა პირველი პირველი ესო იმწოლე თავი ბესო ეგრე კაი ბიჭი ხარ შეგენაცვა გოდი არა გამოდი გიო აპოინე მიდი მიდი ბოლომდე ბესო გოლ ინგაი კაცი სახლი ბიჭი გადააგდე შოთა აია აი გამოდი ბესო გამოდი ბესო უკურე უკურე ორა უკურე აჭარჩი აჭო ბესო ბესო გადააგდო აგია ბესი აი ზევიდა და უკურე აგია მიტრია გიბსოლ იდი ხელი ხელი ბიჭო ხელი არის ჩვენი ხელი ხელი წამოდი ბესო წამოდი ბესო წამოდი ბესო მიეხმარე ბესო არ გამოვა ეგრე ბესო დავაი ჩავიდა ჩავა დაატყვევინო მოიგერიე გაყო აჩერინო ნელა გაგოცხარა ბიჭო დავა დავა ნენია აი ბესო ალა ნიო ოჩაღავ და საპორტმაო იდი ბესო მოდი უკან ბესო უკან მოდი დაიდი ამოიცი ბესო ამოიცი ნელ-ნელა უყურე ხლა მაგ ხოდა ხოდა დილი უკა იდი ოჩა ოჩა აი ბესო დადეთი დადეთი რუსთავი! ეს ვარწახი, ვარწახი, ვარწახი. აღა ეგრე. არა, ეგრე. ეგრე. ესე პასტა. მიეცი პასი. ჩვენია, ჩვენი დავარ. ჩვენია. გაიგეთ. აი გოლე, აი გოლე. გოლი. ბარაცირდინე. მოდი, მოხედი ახლა. მოდი. ოთხური! არის. სადი ალექსანდრო ბოლომდე ბოლომდე გამოყევი ბესო გამოყევი გამოყევი გიგაშუაში გამოყევი ბესო გაყევი გაყევი მაგას